ახლა კი ბევრისთვის ნასუმ სიტუაციაზე ვისაუბრებთ. კომუნალური გადასახადის გაზრდილი მაჩვენებელი. მსგავსი პრობლემის მქონე მოქალაქეს ყველგან შეხვდებით, თუმცა განსაკუთრებულ აღშფოთებას ბათუმელები სოციალური ქსელის მეშვეობით გამოხატავენ. ენერგოპრო ჯორჯიას და სოკარ ჯორჯიაგაზის პოზიციები ნაზიქ ობულაძის სიუჟეტში. მოსახლეობა კომუნალური გადასახადების გაზრდილ მაჩვენებელს აპროტესტებს. ბათუმელები აცხადებენ, რომ იანვარში გასული თვისგან განსხვავებით ელექტროენერგიასა და გაზზე თითქმის 100%-ით მეტი გადასახადი დაეკისრათ. მათი უმრავლესობა სატელევიზიო კომენტარს არაკეთებს და ფაქტ სოციალური ქსელის მეშვეობით აპროტესტებს. თქვენი არ ვიცი და მე იანვარში დაახლოებით 500 ლარი გადავიხადე კომუნალურებში. 150 შუქი, 350 გაზი. არადა მხოლოდ ორი ადამიანი ვცხოვრობთ. მე 500 ლარზე მეტი. არადა ხშირად სახლში არ ვიყავი. მრიცხველებზე მაჩვენებელი ჩაინიშნეთ. ვაიმე, გადავამოწმე, ეხლა თქვენი პოსტების გამო და გადავირევი ნამდვილად. 120 ლარს ვიხდი ყოველთვის, წინ სწრებით, ახლა 100 ლარი დავდე. და რატომღაც ახლა 100 ლარს მიწერს კიდევ. გაზის გადასახადი ამ თვეში 195 ლარი მოვიდა. დენის გადასახადს რაც შეეხება, ჩემს უბანში ვისაც 30 ლარზე ნაკლები მოუვიდა, ყველას მრიცხველები მოუხსნეს და შესამოწმებლად წაიღეს. ასე ცოტა რატომ დაწერა? ალბათ დაზიანებულიაო. ფაქტიურად მე ელექტროენერგიას ჩვენთან ოჯახში ვიყენებ მხოლოდ ნატურებისთვის, მაცივრისთვის და ტელევიზორისთვის და დენს არ ვიყენებთ გათბობისთვის ან საკვების მოსამზადებლად. ამიტომ ელექტროენერგიის 100%-ით უფრო მეტი გადასახადის მოსვლა იყო გასაკვირი. რა თქმა უნდა, ბუნებრივი აირიც ძალიან დიდი თანხით აისახა ჩვენს ქვითარში ამ თვეში, მაგრამ შეიძლება რაღაც ლოგიკა ვიპოვოთ, იმიტომ რომ უფრო მეტად სიცივე იყო ამ თვეებში და უფრო მეტი იქნებოდა გადასახადი. ენერგოპრო ჯორჯია საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი სატელეფონო კომენტარში აცხადებს, რომ იანვარში ყოველთვის ელექტროენერგიის ჭარბი მოხმარება ფიქსირდება, რასაც საახალწლო დღეებს უკავშირებს. რაც შეეხება რამდენიმე აბონენტის მრიცხველების მოხსნას, ავთანდილ დვალიშვილის განცხადებით, ბათუმში სამი მრიცხველი დაზიანდა და საჭიროებისამებრ მოხდა მათი შემოწმება და და შეცვლა. იანვრის თვეში მოხმარება გაზრდილია, ეს გამოწვეულია ახალი წლის დღეებით, დასვენების დღეებით და ასე შემდეგ. თუმცა იმ შემთხვევაში თუ აბონენტს ეჭვიეპარება ან მას ეჭვიეპარება ან გონია რომ არასწორად აქვს დარიცხული კილოვატ-საათები და შესაბამისად საფასური, მან აუცილებლად უნდა მომართოს კომპანიას. აქ საუბარია სამ აბონენტზე. გადამოწმების შედეგად აღმოჩნდა, რომ ბათუმში ამ სამი აბონენტის მრიცხველი არ მუშაობდა სწორად, არ აღრიცხავდა სწორად მოხმარებულ ელექტროენერგიას. ჩვენმა თანამშრომლებმა ეს გაფუჭებული, ასე ვთქვათ, წყობიდან გამოსული მრიცხველი მოხსნეს და მაშინვე დაუყენეს ახალი მრიცხველები. სოკარ ჯორჯიაგაზი აჭარას წარმომადგენლები ადასტურებენ, რომ გაზრდილი კომუნალური გადასახადის გამო რამდენიმე აბონენტმა უკვე მიმართა. დაჩი მახარაძე არსებულ მდგომარეობას სეზონისთვის დამახასიათებელი დაბალი ტემპერატურით ხსნის და აცხადებს, რომ უნდობლობის შემთხვევაში მრიცხველები ლაბორატორიაში უნდა შეამოწმონ. ეს გამოწვეული ერთული მეტეოროლოგიური პირობებით მოგეხსენებათ, ძალიან მკაცრი ზამთარი იყო, ტემპერატურა მნიშვნელოვნად დაწეული იყო. შესაბამისად გაზის სისტემის გამათბობლებსაც იმისთვის, რომ მოეხდინათ შესაბამის ტემპერატურა და გაზის ან ჰაერის გათბობა, ბევრად უფრო მეტი ბუნებრივი აირის წვა იყო საჭირო. შესაბამისად ამან გამოიწვია გაზრდილი ხარჯები აბონენტებთან. დემოკრატიის ინსტიტუტში განმარტავენ, რომ მოსახლეობის მხრიდან მომართვიანობა ძირითადად იანვარში იზრდება. არჩილ ხახუტაიშვილი აბონენტებს მოუწოდებს სემექს მიმართონ. ეს თემა ყოველთვის იანვარში აქტიურდება, ამიტომ ძალიან ბევრ შემთხვევაში როცა საკითხს ავლობ, ძალიან მარტივად საახალწლოდან სხვადასხვა ღონისძიებები და იანვრის სიცივე და დაძაბული, ასე ვთქვათ, თვე იწვევს გადახარჯვას, რაც იწვევს ამ შემთხვევაში მოთხოვნის გაზდას, როგორც შუქის და გაზის, პლუს ემატება სიცივე, გაზის შემთხვევაში წნევოვარდება, წნევოვარდება შესაბამისად მოხმარება მეტია, დენერო და დაბალია ეს ზრდის ხარს. ჩვენ ამას საყოველწლიურ პირობებში ამ დროს ვერ გძნობთ, მაგრამ გძნობს მრიცხველი და ეს საბოლოო ჯამში აისახება ჯიბეს. არჩილ ხახუტაიშვილი მოსახლეობას ასევე ქსელების მოწესრიგებას და ენერგოპრო ჯორჯიასთან ხელშეკრულების გაფორმებისკენ მოუწოდებს.